ხაკი სიუჟეტი იმათთვის, ვინც ამ დრომდე საახალწონობათი შეძენა ვერ შეძლო. დღეს თამილა ზოიძე იმყოფებდა ბათუმის ცენტრალურ ბაზარში და ნობათზე არსებულ ფასებს გაეცნო. ნახოთ რეპორტაჟი. ტრადიციულად, როგორც ყოველწელიწად, სურსათზე ფასები მაქსიმუმ საახალწლო დაღწევს. მაღალი ფასების მიუხედავად, დეკემბრის ბოლოს ბათუმის ცენტრალური ბაზარი ყველაზე ხალხმრავალი ადგილი ხდება. არც დღევანდელი დღე ყოფილა გამონაკლისი. ჩვენ დავინტერესდით, რა ბიუჯეტია საჭირო ქართული ტრადიციული სუფრის გაშლისათვის. დავიწყოთ გოძინაყით. თუკი გსურთ ტკბილი მუგბარი თქვენს სუფრას, ამშვენებდეს, უნდა გაითვალისწინოთ, რომ მისთვის საჭირო